რა დღეში მაგდებს ნორიდა, ა ვინ იფიქრებდა ახლა რომ ამ სტარუგზე ცხოვრებაში რკინას დავამუშავებ. ნორიდა იფიქრებდა, ნორიდა. ნუ აი აი აი. ზარაზა პრაკლადეა, განაგული სიფათი დიგაზე. ესე გიერ დრატონ და რაფა იკატერებ. რაჯენელო ხე კოლექტორის რაღაც საცობი ხო ამ მიმორობას საცობი არა. კლიანეს, კლიანეს. ვაკა კუბოცელს იგებ საჯა, ხედა? კი. ესე იგი ჩები. კი, იქით პრომეთი იქნება საერთოდ. რა გაიქხელს რომ იგებ უკვე ჟანგერის დატოვა რა. ეს შედარებით ყველაზე დაწერი. ეს რა ხარია, ბატანა დაძაიო, შეიძლება უნდაoverlineოში. ნუ ნუ იქ ხო ხედავს რა. ეს კეთებს ხოტულებს და იქიდან მიხვდებით რა სადმე გაქშებით. ესაც გიყოფა. და ამას რომ ვაკელებ და დავდებ უკვე სწორად აიძება, ხო წესი? მიზნაი მაგას გავიგეთ მოლე.